მოგესალმებით, შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო და ორაკული. პატრიკ ვალენსას აი ეს ტარო და მისივე ორაკული. ორივე ძალიან ძლიერია, ძალიან ზუსტია, ძალიან ინფორმატიულია. ძალიან მისტიურია და მოკლედ სასწაულია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, ხართ თუ არა მაგიური ზეგავლენის ქვეშ. ვინმესგან, ვინმეს მხრიდან, ვინმეს აქვს გაკეთებული თუ არა თქვენზე, ნუ რაღაცა ისეთი მაგიური შელოცვები, ნუ ჯადო არ მეყვარს ეს სიტყვა საერთოდ, უფრო მაგიაა ეს. შეიძლება მისი ცუდი განწყობა თქვენზე მოქმედებს, შური, ნუ რაღაცა, სიძულვილი და ასე შემდეგ. ნახოთ ერთი, ვინ შეიძლება იყოს ეს, ქალია, მამაკაცია თუ ვინ არის. თქვენ გეცოდინებათ ალბათ, თქვენს ირგვლივ ვინ არიან ეს ადამიანები, ან ვინ იყვნენ. ნათესავებიდან, მეგობრებიდან, ოჯახიდან, თუ ვინ. აბა ნახოთ. მაგიური ზეგავლენა, ვისი მხრიდან არის გაკეთებული? იქნებ თქვენმა შეყვარებულის დედამ გაგიკეთათ. Ну, ხდება ასეც. Давайте нахот. როგორ გხედავთ თქვენ? თქვენ როგორ გხედავთ? Нахот. Саупроб ორივე схесис წარმომადგენელზე, როგორც мамаკაცებზე, ასევე ქალბატონებზე. ეს არის ცხრიანის მონეტები, თქვენ იმყოფებით მარტო. თქვენს გვერდით არავინ არ არის დღეს. და თქვენი ფიქრი მხოლოდ ფინანსებზე. და მოწყენილობა გაქვთ კიდევ პირად საკითხებთან დაკავშირებით. და ცოტა არ იყოს უკმაყოფილო ხართ სამყაროს მიმართ, რომ თქვენ გვერდით არავინ არ ყავთ. რატო მოხდა ასე, რისთვის მოხდა ასე, რისთვის დაიმსახურეთ ეს და ასე შემდეგ. ბევრი კითხვები გაქვთ. მეცამეტე არკანი, ნახეთ. ხართ თუ არა თქვენ მაგიური ზეგავლენის ქვეშ? ზუსტად ვერ ვამბობ, აი ესე კონკრეტულად ვინმე გაგიკეთათ თუ არა ეს მაგია ასეთი რაღაცა ნივთებით, ვუდუს თოჯინათი თუ რა ვიცი, მათასნაირი რაღაცა არსებობს, ხო? მაგრამ აქ არის რაღაც ესეთი ენერგიები, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ მუშაობს. ვნახოთ აბა, ქალებისთვის მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ქალბატონებისთვის ვნახოთ, ვინც ფიქრობთ, რომ თქვენ მაგიის ზეგავლენის ქვეშ ხართ. ქალბატონებისთვის, შემდეგ მამაკაცებზე დავუსვათ შეკითხვა. ქალბატონებისთვის ვნახოთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ხართ თუ არა თქვენ? რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ, პერსპექტივა კი არა, ალბათობა. რამდენად არის ალბათობა, რომ თქვენ იყოთ მაგიური ზეგავლენის ქვეშ? ნახოთ. რამდენად არის ამის ალბათობა, რომ თქვენ იყოთ მაგიური ზეგავლენის ქვეშ? ცხრიანის თასები ჩანს აქ. ცხრიანის თასები, ეს არის თქვენი ყურადღება მიდის მატერიალურ კეთილდღეობისკენ. იცით, ქალბატონი ჩანს აი აქ. ქალბატონი, რომელიც არის ძალიან ძუნწი, რომელიც არის სხვათაშორის აი თაღაცა თავისი ცხოვრება აქვს, თავისი ფინანსური კეთილდღეობა აქვს, შენივრად კარგად მოწყობილი, თავისი ბიზნესით და არის ძალიან მესაკუთრე. მარტოა ეს ქალბატონი. პირადი საკითხები მას არც აინტერესებს. სხვათაშორის ცხვირს ყოფს სხვების პირად საკითხებში. და მზად არის, რომ რაღაცნაირად ჩაერიოს მათ ცხოვრებაში, რაღაცა ესე, დააშოროს ორი ადამიანი, ესე შეიძლება. ესე იგი, ნახეთ, გამოიკვეთა თქვენ ცხოვრებაში ესეთი ქალბატონი. ქალბატონი, რომელიც იმყოფება მარტო, მის გვერდით, აბა ნახოთ მის გვერდით ვინ ჩანს, ნახოთ. მის გვერდით ვინ ჩანს?
მის გვერდით ვინ ჩანს? თვითონ და თავისი საქმიანობა. რაღაცა საქმიანობა, აი სხვა არაფერი, სხვა არავინ არ ჩანს მისკენ. დიახ, არავინ არ ჩანს მისკენ. აი ესე როგორც პარტნიორი ქმარი, ეს არავინ არ ჩანს. და აბა ვნახოთ, რა სულის პატრონია ეს ქალბატონი თქვენთან მიმართებაში, რა სურს, მისი ჩანაფიქრი, მისი სურვილი. ნახოთ აბა, იმდინარობს ქალბატონებისთვის გაშლა. ეს ქალბატონი არის ჯადოქარი. აი ძალიან საშიში. სხვათაშორის მას შეუძლია ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, უმძიმესი მაგიის გაკეთება. ესე იგი, აქ იყო ესეთი შეკითხვა: ხართ თუ არა თქვენ მაგიური ზეგავლენის ქვეშ მოქცეული? ხართ, ნამდვილად ხართ. ეს არის ქალბატონი. ნახოთ, როგორ შეიძლება რომ თქვენ თავი დააღწიოთ აი ამ ჯადოს თუ მაგიას. ნახოთ, არის თუ არა მის პერსპექტივა, შანსი გაქვთ თუ არა მისი შანსი. კი გაქვთ, კი ბატონო. სამყარო შეწევნაა თქვენთვის. სამყარო თქვენთან არის, თქვენ გეხმარებათ. ყველაფერს ხედავს, ყველაფერს აბსოლუტურად, იმ მაგიასაც, იმას. ყველას დაუბრუნდება თავისი უკან, ყველაფერი დაუბრუნდებათ უკან. ვისაც მაგია გაუკეთებია სხვისთვის, ვისაც რაღაცა ზეგავლენა მოუხდენია სხვაზე, ეს ყველაფერი დაუბრუნდებათ უკან. და ამის მერე თქვენ როგორ იგრძნობთ თავს, აბა ნახოთ. როგორ იგრძნობთ თავს? მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა თქვენი პარტნიორის მხრიდან, ვინც არის, არ ვიცი, შეიძლება ქმარი იყოს, შეიძლება ყოფილი ქმარი იყოს, შეიძლება საყვარელი ან ყოფილი საყვარელი, მისგან არის ძალიან ისეთი უარყოფითი ნაბიჯები. შეიძლება ითქვას ტოქსიური ურთიერთობა ჩანს თქვენს პარტნიორთან ოღონდ წარსულში. ეს ყველაფერი დამთავრდება და ამას ჩაანაცვლებს დიდი ბედნიერება, რაც ასოცირდება დაოჯახებასთან. თქვენ გახდებით დედა, თქვენ გახდებით მეუღლე, უფრო ზოგჯერ ჯერ გახდებით მეუღლე და მერე გახდებით დედა. გეყოლებათ ორი შვილი, სავარაუდოდ ორი, შეიძლება მეტიც. აი ესეთი პასუხია ქალბატონებისთვის. მოდით ეხლა შევხედოთ მამაკაცებს, რამდენად არის ალბათობა რომ იყოს თქვენზე გაკეთებული მაგია. ეს არის საჯარო გაშლა. ეხლა თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, აი რაც თქვი, რა ინფორმაციაც გაჟღერდა, რომელიმე თუ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, ესე იგი ეს არის თქვენი, რაც გენიშნათ, ის არის თქვენი. და შესაბამისად ის გაგრძელებაც, პასუხიც ასევე არის თქვენი. აბა ვნახოთ ეხლა მამაკაცებზე. მამაკაცებო, აბა ვნახოთ, რამდენად არის ალბათობა რომ თქვენ იყოთ, იმყოფებოდეთ მაგიური ზეგავლენის ქვეშ. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, პატრიკ ვალენსას ტარო. როგორ ხედავთ თქვენ? რატომ ხართ თქვენ ასე გაღიზიანებული? აქ ამოვიდა ხმლების რაინდი. წარსულზე ძალიან ბევრს ფიქრობთ. ნახეთ, ამოვიდა ექვსიანის თასები. ეს არის წარსულის ფიქრები, რომელზედაც ძალიან წყდებათ გული, რომ ისე ვერ განვლეთ, როგორც თქვენ გინდოდათ. თავისუფლად შეიძლებოდა თქვენ გაგევლოთ აი ეს წარსული პერიოდი, რომელსაც ვეღარ დაიბრუნებთ სამწუხაროდ, ვერცეთ წუთს წარსულში გადასულს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანი რამდენად გონიერად გაივლის აი ამ წარსულის გზას, რომ შემდეგ არ ქონდეს
რაღაც დიდი ნოსტალგია და დეპრესია და ნაკლოვანება იმისი, რომ შემეცვლა ასე მეცხოვრა და ეს რა გავაკეთე. აქ ჩანს ექვსიანის თასები. ეს არის წარსულის მოგონებები და წარსულის მოგონებებთან ერთად ცხოვრება. თქვენ მზად ხართ, რომ აი რაღაცნაირად აი ხმლების რაინდი. მინდა გითხრათ, რომ თქვენ აი ამ წარსულში დაშვებულ შეცდომებს განგმირავთ. განგმირავთ, თუ როგორ აცნობიერებთ ყველაფერს ამ შეცდომებს, აცნობიერებთ, რასაც თქვენ მეორედ აღარ ჩაიდენთ, აღარ გაიმეორებთ. აბა, ნახოთ, ერთი შევეკითხოთ. რამდენად ხართ თქვენ მაგიური ზეგავლენის ქვეშ და ვისგან შეიძლება იყოთ? ვისგან შეიძლება იყოს გაკეთებული აი ეს მაგია? ნახოთ. თქვენი მაგია, ეს არის თქვენი უნების ყოფობა. როგორც ასეთი მაგია თქვენ არ გაქვთ გაკეთებული. თქვენი მაგია არის თქვენი უნების ყოფობა და დაშვებული შეცდომა ქალთან დაკავშირებით. ნუ ეხლა გაჩვენებდით, მაგრამ ცხენია. ისეთი ნახატია. ნახოთ, აბა, რა მოგიტანათ აი ამ დაშვებულმა შეცდომამ. ამ დაშვებულმა შეცდომამ თქვენ მოგიტანათ ის, რომ საკუთარი თავი დააზარალეთ. აი ნახეთ, საკუთარ თავს ატკინეთ, დააზარალეთ, უკან დახიეთ. ხედავთ, მე მგონი, უცხული თავის თავს ჭამს, ხედავთ, საკუთარ თავს აზიანებს. ნახოთ ეხლა ჩვენ დღეს როგორ ხართ. დღეს როგორ გრძნობთ თავს? აქ ჩანს თქვენი ურთიერთობა. მამაკაცებისთვის არის ეს გაშლა, თქვენი ურთიერთობა ქალბატონთან. ნუ შეიძლება სურვილი იყოს, სურვილი ყოველ შემთხვევაში ქალბატონთან ურთიერთობის, მაგრამ არის რაღაცა დიდი ბარიერი თქვენ შორის, დიდი წინააღმდეგობა ან დიდი დისტანცია, ნუ რაღაცა ესეთი. მაგრამ ინფორმაციულ დონეზე ინფორმაციების გაცვლა გამოცვლა ხდება და იცით რა არის, აი სამყაროს მოსწონს ეს ურთიერთობა, მაგრამ წარსულს არ მოსწონს. თქვენს გასულ წარსულს არ მოსწონს, იმიტომ რომ წარსული იყო შეცდომები, მაგრამ ეხლა თქვენ შეცდომებს აღარ უშვებთ, ამიტომ წარსულს არ მოსწონს. მას უნდა რომ ისევ დაუშვათ თქვენ შეცდომები. წარსული იყო რაღაც შეცდომების, ასე ვთქვათ, არამცდარი ნაბიჯების, ცოდვების გზა თქვენს მიერ განვლილი და ამიტომაც მოწყენილი ჩანს აქ მთვარე, რომელიც წარსულთან ასოცირდება. რაც შეეხება მზეს, მზეს მოსწონს რაღაცნაირად, სიამოვნებს ეს ურთიერთობა მზეს, მაგრამ მოვლენები ნელა მიმდინარეობს. სამყაროდან მოდის ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა, თითქოს სამყაროს სურს, რომ აი ეს კონტაქტი, ეს საუბრები იყოს. ამ ურთიერთობაში რომელიღაცის მხრიდან არის მიჯაჭვულობა. რომელიღაცის მხარეს უფრო მეტი მიჯაჭვულობა ჩანს. მინდა გითხრათ, რომ აი აქ ამ ურთიერთობაში ქალბატონი უფრო მყარად დგას თავის, ნუ რაღაც მყარი ნიადაგი აქვს, ხოლო მამაკაცი თავს გრძნობს, როგორ იცით, არ არის სწორი ნიადაგი მისთვის, რაზედაც დგას და ამიტომ სჯობს, რომ ამ მამაკაცმა მიაქციოს ყურადღება ამას, თუ რა ნიადაგზე დგას. საფუძველი, ფუძე, რომ გაძლიერდეს. ხო, თქვენ შორის არის დიდი დისტანცია, როგორც გითხარით.
და აგრეთვე აქ ჩანს ცეცხლის ენები. ცეცხლი არის ისეთი ელემენტი, რომელიც ასუფთავებს ყველანაირ, აი ამ უარყოფით ენერგიებს. ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა, ვარსკვლავი, ცისკრის და ციფრი 9. 9 არის კოსმეული ციფრი. აი ეს ურთიერთობა სამყაროს გარეშე არ არის. სამყაროს დაკვირვებით ხდება, სამყაროს დაკვირვებით მიმდინარეობს. აი ეს ურთიერთობა. და ვნახოთ აბა ერთი თქვენი მომავალი, მამაკაცებო, თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ვნახოთ ერთი. Ну, წლის ბოლომდე ვნახოთ. წლის ბოლომდე. ოთხიანის ხმლები ჩანს. თქვენი სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით გაქვთ დიდი დაძაბულობა. მაგრამ მაინც ასრულდება. დიდი ნერვიულობით, დიდი დაძაბულობით ეს მაინც ასრულდება, იმიტომ რომ აქ ჩანს მართალია ოთხიანის ხმალი, მაგრამ თან ყვავილი, რომელიც არის აყვავებული, ხო? Ну, რაღაცა ესეთი. ლოცვის ძალა არის ძალიან დიდი. წარმოთქვით ლოცვები. მადლობა უთხარით სამყაროს ყველაფრისთვის. მეექვსე არკანი ამოვიდა, შეყვარებულები. თქვენი სული, თქვენი გული მონადირებული არის ქალის მიერ. ვერ აღწევთ თავს, აი ამ ქალს. ეს არის რაღაცა ისეთი დემონური დამოკიდებულება. ძალიან ხშირად ემართებათ ასეთი რაღაცა უფრო მორწმუნე მამაკაცებს. ეს თითქოს ერთგვარი გამოცდაა თქვენთვის. დიდი ცდუნების წინაშე დგახართ. დიდი. ებრძვით საკუთარ თავს. აბა შევხედოთ ერთი როგორი გამარჯვებული გამოხვალ თქვენ ამ ურთიერთობიდან. აი აქ ჩანს მამაკაცი, რომელსაც უნდა რომ სამყაროსთან იყოს დაახლოებული, ლოცულობს. ზოგს ჯერა მისი ლოცვების, ზოგს არა. ზოგი დასცინის, ზოგი სერიოზულად უყურებს. ზოგი პატივცემს მას. აი ეს ადამიანი. ამიტომ იყავით გულწრფელი, შემოკარგებო. გულწრფელი იყავით და დაიჯერებს ხალხიც, ну თუნდაც თქვენ არ აქცევდეთ ყურადღებას ამას, ვინ დაიჯერებს, ვინ არა, ამას რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია თქვენ იყოთ სამყაროსთან ახლოს დაახლოებული, აი ესეთი სიტყვით, ლოცვებით. ისევ თქვენ წაგადგებათ ეს. ნახოთ, რამდენად გიშველით თქვენ სამყაროსთან აი ეს სიახლოვე. კი ბატონო, ეს არის პირდაპირი პასუხი. პირდაპირი პასუხი თქვენი, რომ თქვენი გზა მიდის პირდაპირ, აი უკავშირდება ღვთის მადლს, სამყაროს, კოსმოს, უფალს და ასე შემდეგ. მაღლა მაღლა მიიწევთ. მაღლა და მაღლა, სულ მაღლა მაღლა. ეს კი იმის ნიშანია, რომ თქვენ ცხოვრებაში არის გამონათების პერიოდი. გამონათების პერიოდი და ნუ რაღაცა პერსპექტივა გეძლევათ, რომ თქვენ რაღაცნაირად ბედნიერად და კმაყოფილი იგრძნოთ თავი. რაღაც ესეთი ინფორმაცია იყო. და მოდით ახლა სულ ბოლოს შევეკითხოთ რა. რა შევეკითხოთ? შევეკითხოთ ბოლოს ქალბატონებისთვის ცალკე. შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ორაკული? როგორ ხედავთ ახლო მომავალში? და მამაკაცებს როგორ ხედავს ახლო მომავალში? ალბატონები და მამაკაცები ახლო მომავალში.
ქალბატონები არიან გრძნობების მონობაში შეყვარებულები, თავს ვერ აღწევენ აი ამ გრძნობებს, თუმცა მათი ნებაა და დააღწევენ თავს. თითქოს მათ არც უნდათ რომ დააღწიონ თავი, აი ურჩევნიათ აი ასე გრძნობებით ტანჯვაში იყვნენ და ასე ცხოვრობდნენ, სიყვარულის ტანჯვაში, სიყვარულის ავადმყოფობით შეპყრობილები. აი ასე. მინდა გითხრათ ქალბატონებო, რომ თქვენი იმყოფებით თქვენზე ბევრად უფროსი მამაკაცის გრძნობების წყობაში. ეს მამაკაცი აქ ამოვიდა, როგორც ასე ვთქვათ, ჯამბაზი, მიუხედავად ასაკისა, ეს პიროვნება არასერიოზულია და აგრძელებს ასე ცხოვრებას. ხოლო თქვენ კი, თქვენ რაგინათ, კაიგაცია, მიუხედავად თავისი ასაკისა, მან შეძლო თქვენი გულის დაპყრობა. აბა, მოკლედ შევეკითხოთ ერთი კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს. როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა? ხო, აი აქ ნახეთ, ამოვიდა ესეთი სიტუაცია, თქვენ და დისტანციურად ურთიერთობა, ნუ რაღაცნაირად თქვენ შორის მეტი სიახლოვე არ იქნება. აი როიტყვნენ, ერთ ოჯახად არ იქნება ყოფნა, იმიტომ რომ ამ მამაკაცს უბრალოდ არ შეუულია. ამ მამაკაცმა ერთი ნაბიჯი რო გადადგას, ჩაიჩეხება. ნუ ეხლა პირდაპირი მნიშვნელობით კი არ უნდა გავიგოთ, ანუ დაენგრევა ოჯახი, გესმით? ეს ძალიან კარგად იცის მან და ამიტომ ფრთხილად არის, რომ არ დაენგრეს ოჯახი. მამაკაცები რაც არ უნდა შეყვარებულები იყვნენ, ისინი მაინც უფრთხილდებიან თავიანთ ოჯახებს. ოჯახი მამაკაც ბევრი მამაკაცისთვის არის წმინდა და ეს ძალიან კარგია, მე ეს მომწონს. ასეთ მამაკაცებს მივესალმები. ხო, რაც შეეხება ეხლა, აი ეს იყო ქალბატონის თქვენი მდგომარეობა, მოკლედ ამ მამაკაცის გვერდით. ხო, ნუ გიყვარდით კი ბატონო, რაღაცა პერიოდი იქნებით ამ გრძნობებში, მაგრამ შემდეგ გაივლის. იყავით. ეხლა ვნახოთ მამაკაცები როგორ იგრძნობენ თავს რაღაცა გარკვეული პერიოდი. აქ ჩანს მამაკაცი, რომელიც არის უნებისყოფო, სუსტი ნებისყოფის, შეიძლება ის იყოს დამოკიდებული სხვადასხვა ნივთიერებებზე, ალკოჰოლზე, ნარკოტიკზე, აგრეთვე გაზარდობ საშუალებებს, როგორც არის ნუ ესეთი აზარტული თამაშები, ტოტალიზატორი, დამღუპველი ესეთი თამაშები. ნუ აქ ჩანს ადამიანი, რომელიც მაინცამაინც ვერ აცნობიერებს, თუ რა მდგომარეობაშია, რა ხდება მის ირგვლივ და შეიძლება ითქვას, რომ აი გასულია, რეალობას ვერ უსწორებს თავს. გასულია. რატო ვერ უსწორებს თავს? იმიტომ რომ საღი აზროვნების უნარი არ აქვს. რის გამო? იმიტომ რომ ჩაბმულია რაღაც სხვადასხვა გასართობში. ეს შეიძლება იყოს ქალით გართობა, ეს შეიძლება იყოს ღვინით გაბრუება, ნარკოტიკებით გაბრუება, ტოტალიზატორით გართობა და სხვადასხვანაირი გართობები, ხო? არის. აი ესე, მამაკაცები ჩანან აქ. ნუ დიდი საშიშროება ყოველ შემთხვევაში. ესე იგი, რაზე ვსაუბრობ ჩვენ? მაგიაზე ვსაუბრობ, ხო ესეა? ხო, მაგია. ანუ მაგია მუშაობს ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც. ეს მაგია არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცამ აუცილებლად რაღაცა ნივთებზე გააკეთა რაღაცა ჯადო. მაგია შეიძლება ადამიანებმა გაუკეთონ შურით, თავიანთი ერთი გამოხედვით, გესმით? მე მაგალითად ვიცნობ ერთ ქალბატონს, რომელიც რამდენჯერაც დამილაპარაკა და რამდენჯერაც შემაქო, აი პირდაპირ მეუბნება, რომ აი მე რა ლამაზი ხარ და რა კარგი ხარ და აი ესე მელაპარაკი არ მელაპარაკება საქმეზე, არამედ იწყებს შექებაზე. რა კარგ ფერზე გაქვს მაშეღებელი და რა ლამაზად გამო, რა კარგი ფერის სახე გაქვს და მოკლედ აღარ დაამთავრებს ხოლმე ლაპარაკს. აი როცა დასრულდება, რომ გათიშავს თუ არა ზარს, იმ წუთიდანვე ხდები ცუდად. ანუ რისი ბრალია ეს? არის რისი იცით, რომ აი მისგან
მისგან მოდის რაღაცა შური. გესმით? შური მოდის, ან შეიძლება ცუდი თვალი აქვს, რაღაც აი არის, იცით, ადამიანებში რაღაცა ხდება ესეთი ენერგიები, ენერგო ვამპირიზმი. ასეთნაირად, აი ასეთი ჩაციკლული მზერა უნდა ერიდოთ. ჩაციკლული მზერა და პირდაპირ უნდა უთხრათ იმ წუთშივე, შენ ახლა მიგაქვს ჩემგან ენერგია. არ მოგერიდოთ. პირდაპირ უთხარით იმ ადამიანს, რომ შენ ახლა მიგაქვს ჩემგან ენერგია. და გითიშავ მობილურს. ხო, ასეთი დაკვირვება, ასეთი ჩაციება და აი ასეთი გადაჭარბებული ქება ეს არ არის კარგი ნიშანი არ არის, ეს უნდა იცოდეთ. ხო და მithumetes თუ ერთხელ ორჯერ განმეორდება ასეთი რაღაცა, უკვე უნდა მიხვდეთ, რომ იმ პიროვნებისგან მოდის რაღაცა ცუდი. ან თქვენგან მიაქვს, გესმით? თქვენგან მიაქვს. ახლა როგორ გამოადგება ეს თქვენი ენერგია მას? ალბათ ხვდებით, რომ მას რა თქმა უნდა არ გამოადგება, თორეც არის მიტაცებული. მას არ ეკუთვნის ეს. მიტაცებული ენერგია. და ამიტომ საერთოდ ერიდეთ შურიანი თვალით შეხედვას, იყავით გულწრფელები შემოკარგებო, იყავით მოსიყვარულეები, იყავით კეთილები და ნუ გაივლებთ გონებაში და გულში შურს. გიყვარდეთ ყველა, თქვენი მტერიც კი. ნუ უსურვეთ ნურავის ცუდს. დამიჯერეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკან უბრუნდება ადამიანს. ეს შური, ეს აგრესია, ბოროტება, ცუდი სურვილები, ეს ყველაფერი ადამიანებს უბრუნდებათ ბუმერანგის პრინციპით. მე მაგათად მომწონს სამყარო, როგორც მუშაობს. ძალიან მომწონს. ეს არის ისეთი სამართლიანობა, ისეთი, რომ რა ვიცი. ჩვენ ნუ ვჩქარობთ. ყველაფერი თავის დროს მოხდება. ზოგს ეჩქარება, რომ აი მე რო ესე ცუდი გამიკეთა, როდის გადაეხდება სამაგიერო? ბევრისგან გამიგია. გადაეხდებათ სამაგიერო. თქვენ ნუ ელოდებით, თქვენ გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება. სამყარომ ძალიან კარგად იცის, როდის, როგორ და რანაირად გადაეხადოთ სამაგიერო კონკრეტულ ადამიანებს. მოკლედ, დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დღეს ვისაუბრეთ მაგიაზე, მაგიურ ზეგავლენაზე. და რა მინდოდა მეთქვა? ხო, მოიწონეთ ვიდეო, შეაფასეთ უბრალოდ, შეაფასეთ ვიდეო. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკე, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და აი ასეთ ფორმატში მოხდება ჩვენი გასაუბრება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.